რა არის ორგაზმი? ორგაზმი ადამიანის სხეულის მნიშვნელოვან, საინტერესო და ფუნდამენტურ მოვლენას წარმოადგენს. სხეულის რეაქცია სიამოვნებაზე შეგვიძლია 4 მნიშვნელოვან ეტაპად დავყოთ. პირველი აღელვება, მეორე პლატო, მესამე ორგაზმი, მეოთხე შედეგი. სექსუალური აღზნების დროს ტვინი სისხლის მიმოქცევას ასტიმულირებს სასქესო გენიტალიებში. შენი გულისცემა და სუნთქვის სიხშირე იმატებს. პროცესში სრულადაა ჩართული ცენტრალური ნერვული სისტემა, რომელიც სიამოვნების სიგნალებს გადასცემს ტვინს. მამაკაცებისთვის მთელი ეს პროცესი გრძელდება 3-დან 10 წამამდე. ხოლო ამას მოჰყვება შემაკავებელი პერიოდი რამოდენიმე წუთიდან საათამდე, რომელშიც მეორე ორგაზმის მიღწევა შეუძლებელია. ქალი. ქალს მამაკაცისგან განსხვავებით შეკავების პერიოდი არ გააჩნია, ასე რომ მათ ზედიზედ შეუძლიათ განიცადონ ორგაზმი. მათვის პროცესი გრძელდება 20 წამის ან უფრო მეტი ხნის მანძილზე. და ეს ხანგრძლივობა დაკავშირებულია შემდეგი ორგანოების რიტმულ სტიმულაციასთან. საშვილოსნო, კლიტორი, ვაგინა, ანუსი და მენჯის კუნთები. ორგაზმი მაინც დიდწილად ტვინზეა დამოკიდებული. ეს ორგანო იღებს კონტროლს მთელს ამ პროცესზე. ორგაზმის დროს შიში და შფოთვა იტრგუნება. სხეული ძირფესვიანად რელაქსირდება. გულის ცემა ნელ-ნელა მცირდება და ნორმას უბრუნდება.